Ξέρω πως είσαι ολοκληρός. Σου σου λάτε με μόνο τη Με κάπα δύο μικρά παρελθέ, η Λέα στο Διαστατής, ο Πεσόλιας, θα έγινε ο Παγούτρεφτε. Τα αγαπότελη τσέμια σε προκλέξια, να τη λογοπέρνουν, θα πω να τη δηματικός, να είσαι αυτή λίγο παραγμόλες στο Μασάρα. Έχευα, ζάλια σαν ίντερες ο ούοφλες μόλενας, νομίζεις, από λέμεις της σύνταξης, μόχτα σαγόγενα, μασάλτσο πλεύβαση, რომელიც ალბათ იქნება საყრდენი საფუძველი გადატრიალების ელექტრონიკაში და სამომავლოდ ალბათ ახალი ელექტრონიკის შექმნის. ეს არის ახალი ტიპის მასალები, რომელსაც ეგრეთ წოდებული ტოპოლოგიური მასალები ქვია, ასეთი უცნაური სახელი აქვს. და აი ამ მასალების უცნაური თვისებები ძალიან დიდ იმედებს გვაძლევს, რომ რაღაც არსებითი სიარულები შეიძლება მოხდეს. შინაარსობრივად ყველა ეს ამოჩენა დაკავშირებული არის ტექნოლოგიურ პროგრესთან, რომელსაც ნანოტექნოლოგია ჰქვია, ეს იყო ნანოტექნოლოგია, ალბათ რეაზის მომისვენებელი გაგიგია თქვენ. და ამიტომ, ასე ვთქვათ, ცოტა ხანს მე ვისაუბრებ იმაზე, თუ რა არის ნანოტექნოლოგია, საინტერესო გაქრა, გაჩნდა რანაირად და გამოცა. და აი ამ ნაბიჯის შემდეგ, საბოლოოდ, უნახას მოგცემთ იმისა, თუ რა არის ეს ახალი მასალები, რითი ეს არის განსაკუთრებით საინტერესო და რატომ არის ეს, ასე ვთქვათ, ესეთი პერსპექტივის და იმედის სიტყვა ნანოტექნოლოგია, თავისუფლად აქვს მეცნიერების ისტორიის თვალსაზრისი. ეს უნიკალური სურათი, მე რომელიც ძალიან მიყვარს, ხშირად ვიყენებ მას, იმიტომ რომ აი თვითონ ეს აღფრთინება ამ ადამიანისა, რომელიც არის რიჩარდ ფეილმანი, მიუთითებს იმაზე, თუ როგორი იყო ის ეპოქა, დრო როდესაც სიტყვა ნანოტექნოლოგია პირველად გაჩნდა. ეს არის 1959 წელი, და ბატონი ფრეიმანი ამერიკის ფიზიკური მოსაზრებაობა დაპატიჟა საახალწლო ლექციაზე ამდაგვარი ასე ვთქვათ ღონისებები ტარდებოდა მაშინ ამერიკული ფიზიკური საზოგადოების მიერ, რომელსაც ირჩევდნენ გამორჩეულ მკვლევარებს და მეცნიერებს და თხოვნა იყო, რომ აი თავისუფლად ესაუბრათ პერსპექტივებზე მეცნიერებისა, ნუ არც თუ ისე გადაბმულად იმ რეალობასთან, რომელშიც ისინი ცხოვრობდნენ. ანუ ცოტა ფანტაზიის ელემენტის თავისუფლება იყო, ანუ რა ოფიციალური ლექცია იყო. და თავისუფლად ეს ინტერესი საინტერესო ისტორია ამ ლექციას, რომ და პიტერ ფაინმანის საუბარი, ფაინმანის საუბარი იმდენად შორცდებოდა თავის დროს, რომ დასაწყისში არავინ არ მიაქცია ყველაფერ ამ ლექციას და მის შინაარსს, თუმცა სიტყვა ნანოტექნოლოგია პირველ გამოყენებული იქნა ფაინმანის მიერ ზუსტად ამ ლექციაში. და მხოლოდ 91 წელს, როდესაც სინამდვილეში აღმოჩნდა საშუალება, როგორ დაგვეწო ნანოტექნოლოგიაში მუშაობა, მიაგნეს ამ ლექციის ჩანაწერს, აღადგინეს, მერე გამოსცეს ის, ისე იმსახურებს ეს ლექცია თავისუფლად ქართულადაც რომ დავმეცნოთ, და აღმოჩნდა, რომ აი ეს მთელი განვითარება თანამედროვე მეცნიერებისა, რომლის არანაირი კვალი იქ არ ჩანდა იმ მომენტში. მე ძალიან ხარ ხეთოვანში მიიღოთ ეს აქ 59 წელი, როდესაც ასე ვთქვათ, აი რომ საზომად რო გავიგოთ, ჩვენ ხმარობთ უზარმაზარ ბაბინიან და ასე ვთქვათ მაგნიტოფონებს, როდესაც ტელეფონი და მექანიკური და რაღაც ასოციაციაა, ხოლო აი ჩვენ და პრესმედიელ პატრიცებული მაგალითად ზუკერბერგის არ დაბადებული არა ერთისა, ხო ასე ვთქვათ, და ეს აქვე კიდე ყველა ეს გენიოსები, რომელთა თანამედროვე კომპიუტერული მეცნიერება შექმნეს. ეს ახლა საკუთარი კომპიუტერი არსებობს მსოფლიოში, მგონი ნისლი შემოგატყობა 15-20. ეს არის უზარმაზარი რაღაცა ნატურები და გაკეთებული მოწყობილობა, რომელიც სამხედრო და საიმუნებო სამუშაოზე მუშაობს და IBM-ის კომპანია ეხლა ნახევარგამტარო ტექნიკა მხოლოდ ერთხელ ჩნდება. ანუ რეალურად არავითარი გემანდელობის კვალი არ ჩანს და ფეიმანი აკეთებს გაცხადებებს ამ ლექციაში. და პირველ ხმარობს სიტყვა კომპიუტერს, ასე ვთქვათ, ნანოტექნოლოგიას. ხმარობს სიტყვას მოლეკულური კომპიუტერი. ანუ ხმარობს მაშინ, როცა კომპიუტერის სამუშაო ელემენტი იყო კიდე ნათურა, ხმარობს სიტყვას მოლეკულას, როგორც მეცნიერების შენახვის და ოპერაციული მოქმედების ელემენტს. ანუ აი მით, რომელსაც ჩვენ ახლა მიკრო, ნანო და ასე რომ მივდიოთ, მოლეკულა შეიძლება იყოს უფრო გამოყენებული ამ კომპიუტერის ელემენტად. ხმარობს
სიყო სომეზება გამოჩნდა მეორე შემოსავალში ზეგანძლებ და ისუბუქი მასალები. აი ეს ფინალი ამერიკული რომელსაც ახლა ძალიან რეკლამირებას უკეთებენ ის არის Dream Queen რა საერთოდ მეგონი ეს super ახალი ჯეტი რო არის რომელიც ეს დემატილეთ ახალს გადაყვანას აპირებს. აი ის აღარ არის აგებული ალუმინიდანაც ის არის აგებული პლასტმასური პლასტიკი პლასტმასური კერამიკული მასალებიდან რომელთა სისტემა აი განჭოვილია აი ამ სუბუქი ნანო ზომის აფირები და ფიფიტები. ერბასების მაგმასები. აი ერბასების თეთრამეტრო გადავიდა ერბასე მაგრამ რეალურად ამაზე ეს კაცი საუბრობდა 50-ში ეს ალუმინის ფინალი ასე თქვა იყო უბრალოდ აი საღებავის წონას თვიდნენ რომ ზამთრად შეეხება თო წონა და გაზრდება მესამე რომელიც საერთოდ აქი პუნქტია რა იქნება მე ახლა მოიყვანე ყველა იქნება მართლა ახლა ინტერნეტში შევამოწმე ის მიგნება და წაიკითხო ყველა რასაც ხარობთ რასაც მოვიზიოთ უფრო ხალისათან ფორმით ნუ აი აქი თუ რამონე მომწერა ამათგან რა არის უკვე შესაძლებელი ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი არის რომ მოლეკულურ დონეზე ყურნალობა ავატოპოგების გენეტიკურ დონეზე ყურნალობა ავატოპოგების და აი ეს იდეა რომ ესაა მოლეკულური რობოტებს რო უძახია, როდესაც რაღაცა წამის ზუსტად მილას მიმჭარი რობოტებზე არის დღეს საუბარი, ამაზეც კი არის იქ საუბარი, რომ წამალი მივიდა ხოლმე ადგილას, კონკრეტულად ის არ ჭირდება, რო არ დააზიანოს. ანუ თავიდან თავი მეცნიერების ხედვის პასაზეზე რო სწორედ გენეალური დოკუმენტია, იმიტომ რომ ეს კაცი რომელიც ერთისხრივ იმყოფება თავისი კარიერის წერვალზე, როდესაც მან დაამთავრა ყველა შექმნარისი შექმნა შეიძლება რაც ნობელის პრემია მიიღო. მაგრამ დაამთავრა ელექტროდინამიკის შექმნა, მან დაამთავრა ასე თქვა ეს კონდენსატორი გარემოთა ფიზიკაში დიდი რომელიც ჰქონდა. თითქოს აი ზევიდან უნდა შეეხება წარსულისათვის, ეს მოუბრუნდა წარსულისკენ მოუბრუნდა რომ ელაპარაკა მე ეს გავაკეთე, ეს გავაკეთე, რა მე შეხედა უმავალს და წინა სამეთოლების რაც ამოგვენები დონე იყო ის ლექსია შეგონოს. მე მიმაშია რომ ერთ-ერთი ასეთი არსებობს კიდე მათემატიკაში ჰილბერტის ლექცია რომელიც 1918 წელს გერმანული მათემატიკური საზოგადოების ლექციაზე წაიკითხა, სხვამდე წაიკითხა, როდესაც მან დასვა ამოცანები 10 პრობლემა ჰილბერტის მეგონი, რომელიც გასწორდა რამოდენიმე ჯერ კიდე გადაჭრილი, ზოგიერთი კიდე გადაუჭრელია, მაგრამ თელ მათემატიკურ საზოგადოებას ფიქრობს იმაზე, რაც ჰილბერტმა ისო თქვა. და ჩვენ ფიზიკოსები ასე მიგვიდეთ მიმართულება კონდენსატორის ახლა ეჭარ ფერმა, მაგრამ ძალიან დიდი რაღაცა ცნობილი წარმატება მეგონი ადამიანის ინტელექტის. ესე როგორ იყოს ამაში. და მე ვიხმა სიტყვებს, რომელსაც მინდა თქვა რაღაცა შევთანხმდეთ, რომ არის ეს რაღაცა წარმოქმნა შეიძლება საფრანგი ეყოთ რა. ნუ ერთ-ერთი სიტყვა, რომელსაც ამ საუბარი არის ნანო ფაქტორი ხა. ჯერ თვითონ სიტყვა რა არის? ნანო არის ზომის ერთეული, რომელიც თუ აღიღებთ ესე იგი მეტრს მერია ამიროთ მეტრ სანტიმეტრს მილიმეტრი და დავის რამა შეიძლება ასე შემდეგ კომპასია. ეგ 10 ნანო არის ასე ვთქვათ ატომური ზომის ატომის ზომის მასშტაბი ეს რომელიც მილიმეტრის მე მილიონები ნაწილი ან მე მილიონები ნაწილი უს ძალიან მცირე ნაწილი. ამიტომ მისი დანახვა თვალეთ საერთაშორისო ეს არის ის ობიექტი რომელსაც ხელს მოკიდებთ ანუ სპეციალური ტექნიკა ჭირდება. მაგრამ დანახვა შეიძლება და ოპერირება საერთოდ. აი ეს ნიმუში, აი ეს არის მიკრონი. აი ეს ზომა არის მიკრონი. ანუ მიკროელექტრონიკაზე რო საუბრობ, ეს არის ის საზომი რომელიც თქვა 15-20 წელიწად იყო მასშტაბი, რომელიც ასეულ ამისთანა მიკროზე იგებოდა ეს ელექტრონული სქემები რომელსაც ხმარობთ ჩვენ ტელეფონებში თუ კომპიუტერებში ეს შემდეგ. ხოლო აი ეს არის იმ მაგთულის სიგანე, ხოხერავთ მასშტაბს, ანუ 1100 პროპატარა ვენებას ვეთის მიკრონის, რომელიც უკვე არსებობს, რომელშიც გადის დენი, ან რაღაცა ხდება, რომელსაც მოქმედებს და აი ამაში გამავალი დენი, ან ამაში გამავალი პროცესები არის ეს ფიზიკური პროცესები, რომელთა საშუალებით ჩვენ ფაქტიურად ვითვლით რაღაცას ახალ კომპიუტერში, დავითვლით რაღაცას ახალ კომპიუტერში ან შევიდნენ ხოლმე ასე შემდეგ. ისე მეორეთ რომ ეს ნანოტექნოლოგიის ეს ასპარეზი ნიშნავს იმას, რომ ჩვენ თუ ავიღებთ ჩვეულებრივ ნებისმიერ მასალას, აი თუნდაც ერთოთაიან ფაქტორს ან რაღაც ასე შემდეგ და დავიწყებთ მისი ერთი ზომის გავსა. ჩვენ სამგანზომილებია ასე შეცვლა, რომ ასე ვთქვა, სამგანზომილებია სამყარო. და თუ დავიწყებთ ერთ-ერთი შემადგენლის შემცირება, სათქო, ანუ ორი მაგალითი, თუ გავაფრთხილებთ
იმედია ორგანიზებელია ნამო სისტემა სამაზრო ბოგა. Და თუ კიდე ამას შევამიწროებთ და ბოლი მხრიდან იქნება ასე თქვა შევიწროებული აფორმირებული და ხოლმე ერთი რჩება ამას მეა ნამო ფაქტორი რასაც მე შემდგომში მოვიხსენებ და გავუბრუნებ. ეს არის ნამო სქემა. Ეს არის ის ისკო ინტეგრალური სქემა, აი ეს კომპიუტერული ელემენტია რაღაცა და მანქანისტამე ტელეფონის ელემენტი რომელიც აგებულია ამ ზომის ფაქტორებისაგან. Ну, фактически реально ჩვენ დავიხმანეთ უკვე ოპერაციული ელემენტები მერსერების მანქანებში თუ სხვა სხვა კომპიუტერებში, ზოგადად როდესაც ისეთი აგებულია ატომების. ისეთ ფენომენს შეიძლება ვთქვათ აი რამდენი ხარო უნდა გავიგეთ ბოლომდე ერთი ატომი, იმას რომ ერთ ატომიანს ფოსფორულოზას გაჩვენებ, მაგრამ თქვა 10 ატომი, 100 ატომი, შეიძლება თქვა ატომის დონეზე ჩვენ რაღაცას წერთ, რაღაცას ვინახავ. Например, магнитофонები გახსოვთ ის დიდი თუ არა ალბათ აღგასულა. ნოები დიდი ბაბინები იყო რა ზუსან ბაზარზე და ამაზე ერთ სიმღერა ეწეოდა. ეს ფიფიტები რო არის ხო იმის თქვია. ინილის ფიფიტები არა, რომელსაც 45 წუთი არის ორი ხარეს 20 წუთი არის მელოდია, რომელიც ასე შეიძლება შეეხო ინილის ფიფიტაზე ხო. აი რაღაც აიპოდებს და იმაზე რაღაც ამის ზომაზე უკვე ტელემუსიკა შეიძლება შეეხო ხო. რაღაც ათასობით საათი და ასე შემდეგ. ამიტომ ეს შემიძლია შევითახო, შემიძლია წავიკითხო, რას ნიშნავს, რომ მე რაღაცა ნიშანს ვდებ, რომელიც მოვათავსებს პატარა არეში, თუნდაც ასო ჩავწერე, ხომ სწორია? და თუ ეს ასო ჩავწერე, მე შეველოზე ჩავწერო, ანუ რაღაცა ერთ პატარა არეს დავამახსოვრებიო და მე როგორც მოწყობილო, რომ წავიკითხო. ახლა კიდე ჩვენ ასოები გავწერო, კიდე რაღაც ატომები განვალაგოთ, მაგრამ ჩაწერა ბოლოს და ბოლოს ასე ხდება. ან ამრიგად ჩვენ ვიმახსოვრებთ რაღაცას აი ამ ატომების დონეზე და ის ოპერაციები, ცვლილებები, რომელიც ხდება ამ ატომებში, ეს ოპერაციული მექანიზმები, რომელიც ფლას წვის საშუალებას გვაძლევს. აი ერთი ძალიან ლამაზი და კარგი მაგალითია იმის თანამედროვე ტექნოლოგია, როგორ კეთდება მოგახსენებთ, მოგონია თუ მოგახსენებთ, ამაზე ვდაკარგებ. ეს არის კობალტის ატომები პლატინას. ანუ გვაქვს პლატინის რა ზედაპირი, მასალა, კარგად ჩანს უკვე. და აი გვარი ბურთულები, თითოეული ბურთულები თითო კობალტის ატომი. Treasure Wizard, the technology of shows here, is over this atomic that's what the world's under. He said over such a thing. Then he said, over our own shade, was what the swamp for me, so is a facet is map to the most popular over to Seba, you tell me. And I saw Hasgas as well here. No, two cobalt is shown every week, but Masala Sangas will be here to service Matalabia. Rosa, you cobalt is atomic, as well, of course, atoms, and I guess was I gave them. ახლა ვიცოს ზოს გააკეთებ, აი კვანტუმაპულს გააკეთებ, ანუ გააფელებურგასონის სისტემას მიიღებ. თვისებები ამა განსაკუთრებით ერთნაირად, საერთნაირად განსაკუთრებულია. ამიტომ გარდა იმისა, რომ ჩვენ მასალიდან რასაც მივიღებთ ფორმას ვაძლევთ, გარდა ამისა ამ ფორმას ანალიზად რაღაცა ძალიან მნიშვნელოვანი თვისებების გამოყენება შეგვიძლია. აი ეს არის პირველი ახალი ალბათ. ეს არის პირველი ცდა IBM-ი წერია, ხო ხედავთ? ატომებით დაწერილი თავისი სახელი, რომელიც განახორციელა IBM-მა, პირველად გადაღებულია, რომ ჩვენ რაღაც აი ეს ზედაპირი, ქსენონის ატომები, ნიკელის ზედაპირზე როგორ წერია, და აი ესეთი ფორმი ატომი დადეს ისე, რომ აი ამათი ეს როგორ ტექნოლოგიის ჩვენება და ატომის ზომა, ბურთის ზომა და ატომის შორის მანძილიც იგივეა, ხო საერთოდ ესე რა სიზუსტით მოძრაობს ის რაღაცა სვეტი, რომელიც მაგას აშორებს ავიღოთ დავდო მეორე აკეთო დავდო და ამათან ძალიან ლამაზი სურათი ავიღო. ეს ასე ეს არის 92 95 წელი. ანუ 20 წლის წინან დელი მიღწევა ასე ვიგებია, მაგრამ უკვე ასე თქო აი ამ ეპოქას უკვე ნანოტექნოლოგიური ეპოქა ქვია. ეს ხალია რო IBM-ი ამერიკული კომპანია, იაპონელები ვერ მოიხმენენ რომ დარჩენილებიდან ამის გარეშე რომ მაგათაც თავის ელექტრა და ბევრად რთული ობიექტი როგორც ატომი, ბიოლოგიური ატომი ჩაწერეს კირის ატომებით სპილენძის ზედაპირზე. ნუ ეს ახლა ძამალე მოხდა რაღაც ის რაღაც. თუ დამნედენმე კვირა რაღაც ფრელებო ამ შედეგებს შორის გამოვლენა შორის, მაგრამ ასე თქვა ეს კონკურენცია ტექნოლოგიური, ანუ ყოველთვის ასე საინტერესო სახეს მიიღებს, რომ ძამალაზეა ბიოლოგიური ცალია მე უნდა აღიხსნა როგორ ხედავენ ამას და ძალიან მნიშვნელოვანი მე მას მოგხსენებია ეს ეს ასეა ვიზუალიზაცია კომპიუტერული ვიზუალიზაცია შეიძლება მოწყობილობა გვაქვს რომელიც ამას ხედავს
para mele mas solo atacar seus computadores ou programas de software. A mim também técnica políticos também me salvar esta coisa. Da Davis, Monza Davis, não lá que diz técnica, se os bici computadores da Rússia e Vista a séries da menos coisas técnicas. Aí esse objeto, vamos dizer, power ali, ouro uneluri, anda zalovani, maskani rebeli, mikroskopi. Ես այլ ոչ խոբիլովա, ռումերից առամոչեն երի դա կապետևորի իկտա ոտխոս դա որձելոս, ոս դա ատիցրիս սինա, իրու է դա։ Երդետի մամորջևորի շենքրով այդ տոսայիսինով, նոբերիս Yeah.
attention is religious, millonarité, millonarities. À la conversion de la famille Nahia, quand il y a la Damien Smir, quand la Damien Smir, la forme de l'autre, la tête, c'est dans la tête. Ça fait tout ce qu'il y a, il y a une bonne chose, ça arrive, mais on a ce que l'on a, il y a une bonne chose, parce qu'on a une bonne chose, parce qu'on a une bonne chose, Je suis un peu plus de temps, je suis un peu plus de temps.
მისწავლეთ და ჭობათ რაღაცნაირად მარკავ, ასე შეგვიძლია ისეთ რამე მივიღო, რასაც ბუნებაც ვერ აკეთებს. ეს არის ნანოტექნოლოგია, ხო, უკეთება თავისთავად ქიმია, რომელიც მაინც რაზე იყო აგებული, რომ ჩავკეთე კვადრატს და აფასავით მოულებდა, ხმერთმა იცის, ქიმია იცის, რომ უნდა აწყოს ეს მოლეკულები ერთმანეთთან. ადგილს უთმობს მეთოდოლოგიას, როდესაც მე ამას არ ვაკეთებ, მე ვიცი რა მინდა, სად მინდა, როგორ მინდა და ვაიცოდე სისტემა, აეწყოს ისე როგორც მე მინდა, მაგრამ მაშინ ამ მასალას ძალიან სწორად ფიქსირებს. აი თანამედროვე, აი ეს რისერჩ გრაფენი ქვია, მაგრამ ესენა შუშის, აბრეშუმის და ასე შემდეგ რაღაცაა მასალის სურათსაფრთხოვანი შრომაა. ეს არის ნამდვილად გადაგებული სურათი. თითოეული მაგანი არის ერთი ატომისაგან შედგენილი ფენა ის ნაშებადს. ამ მასალას ქვია გრაფენი. ის არის უშედავი ერთი ფენა უშედავია, მაგრამ მხოლოდ აი ამ მოწყობილობები ჩანს. მაგრამ წარმოგიდგენთ საინტერესო შეფერების ამ გრაფენმას დაუბრუნდები, რომ ძალიან ფიცე მასალები შეიძლება იყოს. იმდენად ფიცეა ამ სურათს გაშვებით. აი ეს არის განაგებული. აი კვანტებში არის ეს ატომები, ხოლო აი ეს ხუთხედება თარი დაგაგებული, ბილაინი თუ ის გაქვს, ბილაინს ასე პროცესებია, თაფლის ციკური, ფიჩური, ფიჩური სისტემა ძალიან გრადია, ძალიან მოსახერხებელია, მაგრამ სიმპტომი მოიგონეს, რომ ოპტიმალურია სისტემა, რომ უახლოეს კავშირები დავაპარავშება კარგი. აი ეს ნაშვილადიც ისე აგებული, რომ ოპტიმალურად განეწყოს და მოაგვაროს თავისი ცხოვრება, ყველა მეზობელთან და შეხო კარგი. აი ეს არის ერთი ფენა მაგ მარკო ატომების და ამ სალგე ისტორია როდეს შეიძლება მოიხსნა მოგვიყვეთ როგორ იქნა აღმოჩენილი. ასე არსებობს საკუთეთი ნუ ავიენების ისტორია სამი შესახებ. ასე აღმოჩენა ეს ორმა რუსმა ადამიანმა როდეს მუშაობს მანჩესტერში ანდრეი გეიმბა და ოსე ნავასელოვმა რომელთაც ზა საინტერესო ხო სამსრულ შენი ლაბორატორია ძალიან წარმატებული ხალხი ძალიან კარგი ტრადიცია. პარასკევს გვიან საღამოზე 5 საათზე, როდესაც თავდებოდა სამუშაო დღე, მთელი სამუშაო კვირა. მთელი ლაბორატორია იყრება ჩაის დასალევად და სასაუბრო იმაზე, რა გაკეთდა კვირის განმავლობაში. და აი რა კვირის ბოლომდე უნდა წავიდე და ბევრი მაგალითი შევა ისო შაბათკვირა სამუშაოს, იგონებენ უაზრო ამოცანებს, მოდი და რა შეიძლება გავაკეთოთ შაბათკვირას, აი ეს თავისუფლება. და ერთა მაგას საუბრობენ ამ აშუქებდნენ იმას გრაფიკის აი ნახშირის ზედაპირებს სკოჩში. როგორც ვთქვი, ყველი ხო ეტევა ძაღლს, ყველა ხო ეტევა. რო დააკრა სკოჩში და აცილო, ზედაპირი არის სუფთა. ანუ არის შედეგი ტექნიკა. დააკრა, აცილე, დააკრა, ასე და მეორე სუფთა ზედაპირს. სუფთა ზედაპირი ჭირდებოდა იმიტომ, რომ ასე ვთქვათ, ენახათ რა. და ერთ-ერთი მაგის თანამშრომელი როგორც ვთქვი, რომ შემოვიდა, ნუ ეს სკოჩში ჭირდებოდა და სანამ ეში გადააკრა. ამ გერმა უკრაი საშაბათვის საბოსანო დაადგინეთ ახლა რაც გადაავდო რა გადაავდოთ საინტერესო იქონდა აი სკოჩი რო გახსნეს ცხადია ყალაკი ჯუჟენერს მაგ დაინახეს მონოფენას გრაფიტია და უკვე გრაფიტი ხო მანქანის პეროგოტე როცა წერ ფენებით შორდება ფენები შორდება შევა ქაღალზე და ამ ქაღალზე დარჩენის შედეგად შევა კვალი ოფსორი და ბევრი ფენების დაინახეს მაგრამ მაგ შორის აღმოჩენს შეიძლება ერთი ორი ფენასი იყოს ერთმანეთზე და ეს სწორად და ამა მიახვედრა ტექნიკაზე რომ თუ ასე ძალიან აკურატულად ბევრჯერ ნელა-ნელა შლი, ბოლოს დროს რეგულო მონო ფენას ამატომებისა რომელიც შეიძლება შეისწავლო. აი ამაში ეს კი არის უკვე იგივე სურათი გადაღებული ტუნელური მიკროსკოპით. აი ეს სურათი რომელიც ჩვენ დავხატეთ, გადაღებული საკმაოდ დიდი სიზუსტით და აკურატულობით ასახავს იმას. შავი არის რომ ის ისარელი კადამა მუხტი, თეთრი არის ის არ ძალას ძნო. ეს სურათი ტოპოლოგია ამ ზედაპირისა სასახა ჩასო არის ოსუდანის ტოპოლოგია. აი ეს არის ეს ორი ბატონო. აი ფინანსურის კავშირი საგანაპირობებს გრაფიკის თანახმად ეს აი ეს სიმკიცე ერთ არის გრაფიკი სუსტია ფენათანაციდა. აი შივი ზამკისია. შივი ატომები არის გადაგული ელექტრონები. აი გასაჭირო ეს ფენაშორი. ფენასთან ფენაშორის ამიტომაც ერთი ფენა როგორც ისე ამკისე და ფენასთან ფენაშორის კავშირი ძალიან სუსტია და როგორც ახლეს დროს გრაფენში ერთი ფენა აქვს, ამიტომ დაამაგარია. ამიტომ რასაც თვითონზე ამაგარია გრაფენი და გრაფენს თუ იმას აქვს არმირებას თუ გააკეთებ რაღაცა გრაფენი კი
ti se ona nela skrzuje z rámsku papíra, ja tam nechce. A když jeho, ale jim jeho, tak jestli... Ela si uroma smatra, sa nám hovorí, ela si stále si. Ej, kolik je asi. Esa je gejmi, ta je sa rej na Vaselovi. To ono tač oriata sa atši, a mistvis, a tepeč. A mako če mistvisa, a možem da veta oriata sa epši, a sanš. Am zelian umale, a sa ve za armade, mi je bez Am, mi martujem, a sa fenomena, ama se arvala pareko. Bez. Isi am fenomena, mi martujem, a sa fenomena uri, respektive vikačnje. Ai, un qua nimusci, in mi se piace il leva, a essa qui, a elettronica, se elementi calca, ecco grafe, grafe è il ganta. Idealuri, gantari, zalian, calchi, gantari, più sebe. Come già le strappate in questi denti, mi marco le cose, che la fanno senza che vi da fare con Carmine Delta, ma se sa. Ma lo scegliere va, ai sami graffe, mi sai, in nace, in mia due, ma in casa è quello graffe, in idea, sì, mi se lo usai, anda dato graffe, da amo ce l'ha, da mio, per schema. E se che voi dedicate a chi dan a chi da gli sari, ma controllo bene i genti, anda ma controllo bene se si è zavo, ma come c'è, c'è lo sfalo, per la sempre, a che. E beh, è su gattia, per la sempre, e se arriviamo in sull'occhi conversasse con 6 micro niente. Ma è schema per ora alcuni sigani obietti e pineva la razza se ma se ci era sa sghinda perché non mi tengo un schema come si zoome per i nano zoome per la micro zoome ma ho che amare la micro elettronica che è nano elettronica non scattiero e la che riesce nano zoome se spandere finisse. Ես առայալի ես եկ մարդուլ էլ սեսախեր սորդնաս վերգատայիտան անմացեր, անու սիստեմիս զոմի շեմցեր միտոս ախալդիսայով չտեղար, ու մեզ մեզ գայիգոշ է իստամոտով խոր ամիշանդեր էլ աղծերպես է, ես առայի και δεν πρέπει σε αυτά τα σκάφη που είναι πιο βέβαια μας είναι. Εσύ γι, γουάπεν, χωάν γράφες, δεν τα πέτσε. Νου αι όλοι που είναι αντία, οι νανόμετρα, οι άσοι νανόμετρια, αλλά... Εσύ όμως, σάμι ακούμενο. Εσύ, λάμπτετα τα εγκουαρωμανία, αλλά εγκουαρωμανία, δεν τα πέτσε. Νου, πάρτι ούρα, τα βαπινέ, ζαλίαν τα αναβράτ, του τα βαπινέ, τσότα, τα πόμα, τα πένα, τα αναβρατσα tu assi ad appena le volte stare, non devi la rilassare, ma cominciare a voi, ci dissi Sariele e diceva, adres, se tu ho che muscev, se hanno creato qua, non è fassi muscev, tanto che io le mase, non è che è qua l'uva nera, non devi inserire, ma che non devi andare a sapere, come a sé. Da, agli archi di anazze, è solo appena scia a mozzo, qua non c'è niente, ma mozzo mi lova, non c'è niente, ma gli strumenti, mi va, capranno a muscev, se non hanno, da un sacco a vaga che è snato, una, ho trovato con una condizione, non trovi su, ეს არის ერთი კაი სურათი. ეს არის ბურთი. წერა იგივე ნახშირბადის ახალი მდგომარეობა. კიდე მეორე ესე გრაფიკი ნახეთ, ესე გრაფიკი ნახეთ, ალმასი ნახეთ. ეს არის ფულერები. ფულერები არის მდგომარეობა, როდესაც 60 ბურთი, 60 ატომი იკვრება და წარმოუდგენელ კინცე ესეთი ბურთი არის პატარა ზომის, რომელიც არის იზოლატორი. Ეს ფულერენი შეიძლება ზუსტად ისეთი როგორც ფეხბურთის ბურთები თქვენ თუ გინახიათ ძველი ჩემპიონატები მსოფლიოში, როდესაც ხუთქუთხედები და ოთხქუთხედები, ეს შავ ხუთქუთხედები იყო, თეთრი ბურთები იყო და ნაკერი შეკერილი მასში. აი ახლა ამ ეს თეთრი ოჯახი არსებობს. შეიძლება 24 ატომიდან გავაკეთო, შეიძლება 70-დან გავაკეთო და ასეთი ატომის ყველა თავის ამ და ატომს თავის თვისება. მაგრამ არის ერთი გამორჩეული მდგომარეობა, რომელიც არის თუ აი ამ ფაქტორს გავაგრძელება ეს ნილს გავაკეთებ. აი მილი, ამას ქვია ნახშირბადის ნანომილაკი. ნანო იმიტომ რომ ოფერ ხა კარგი ჩა ადამიანებია, ნუ ალბათ ერთი 30 ატომი ასე გაშემო და ამ სიგრძეს გინდა იმ სიგრძეს გავაკეთე. ეს ნახშირბადის ნანომილაკი იმის დამხედრად რა თვისებებისა, შეგეყოს მეტალი, შეგეყოს იზოლატორი, სხვა სხვა უსაუბრო შეგეყოს. ეს არ არის თამასი. ეს არის მოგონების საფარი. აი, ეს უკვე რეალური სურათია, როდესაც ეს ნახშირბადის ნანომილაკი, როგორც პანული მარტივი გამოია ორი ოქროს იმაში რა, როგორ გამოვეხოთ ეს.
Ale no ještě to, ten dýrý rokovat, která volí, jestli nezavolí kontakty, mám na člověčka, to věř má. Es idioket je sedam jeho, a es matra es fantastika, es fantastika, es amistoria, se ty faktuele běží sa obda, Jordi Labadze, mesi kvali, terpis universitáči, terpis universitáči, ale instituty, Romlosic, nanomekanitis instituty. Ano, magat, ale interese, že s námi elektronika je zbevlija, da čuje ne, ale kolombi, da čuje ne hokeja, da tako se zagrad s námi mekanikis. Ravi se s námi mekanika. Je zade gitaris sin, čamo kete boli ovo kontakci. I še dva mi u arhiju. Hevi sikši red, evra hercu. Ano, uzar nazar sikši ne begrem, zalijam ficeja, da zalijam okleja. Mada, esu irheva, ovo gitaris sin, maši gamovali, denic irheva, da li gamac lijedebili, tera hercu gamac lijedebili, gamis mekanikubi. No, and I'm as numbly that I miss Rory, I wrote to her, he says, I see the fear, he says, I think, you must say, the total of the other, that's fantastic. I'm such a fist, tell them, I'm going to love me. It's Mushaus, telling me, that is like Mushaus, that there is university, especially that the problem for profilization as a mission of one is, so I, there will be a whole nation, so my college is just like, I was just, Imartule, questa stessa che va a concentrarsi anche all'inizio di questa fine, se mi sa da... Questo, da parte che non vedo che tu sei stata là, non mi faceva da ugra, e andando mi la direva, ma da bene che te ne va, da andando da ugra o da lo irceo, a una sgazzia, e da scelto, e la cazzo di assiccio, se c'è una mamma di sicilia, ecco, hanno telefono, ho chiesto di te, ho detto, chiamatemi a telefono di sicilia, ho detto, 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 Zegi, da mi se vira za sirkšire, da utrao žena ki muša ve, a mu sirkšire zi, mara mi se jari muša rosu, a sami še muša ovo mi to putel dijabazom samo ilmeti imaš kop, ona pa se mu napoje teba, sa še mu muša rosu, a sa še ne paro. Mo muša ve, dijabazom muša rosu, a reji ko se vjetno sa ušire zi. Mare, es ali kvat, giga hercepši ilme s muša rosu, ma se. Te da ali ataže u kumabar, a mi se ataže u kutu rašima, da ušalo, ide da kvala ste ono celo, kao sirkšire roje muša rosu, 76, ali će mnogi drugi se elektrodika. A je sad što da se tam da se Amazon metrikom budu bište bila, pa ne se sice mačne. Tko da je ti situatu li jedan nemaš. Im to ne stoji sad da mi ja ne gubi vici, vici sama sakrati. E sad je s nanotubi Rubenija, kvara ti skasi, muša ovs, sad moge su univerzitač, kimikosije. Samo ga slijete sa endorske kimikosije. Sad je nanotubi, Romli šuvaše, nanotubi je nanomilake, Romli šuvaše sadrac, kniko se vajicija kogo, a to v sebe atoms, svojani televize, no ni molekula, sam je reci tlataca, Roma sa zak magnitúri momenti. Ano, išta je magnitija, išta je, magara atomuri žovi sa magnica, to v sebe šuvaše. Da, ekla, atoleve namaši dens, mara es deni turme, da mu kito voli maze, a magnitúri momenti dovoli kisek. A mi to še tu am, im sistema s vode, magnitúri wells, Ицкава магнитевологи свилевас, дени румец гадес, а јами мартуребит, да му ги девуја имазе ту рогори, а се ткос магнитури вели боли ја системас. Чеба, а контролу магнитури вели, дени сгавла, чак ето амрас на магнитури вели, вели, се кам така. Уга врубик система на осе рогори. Аки те ми бил. Еса е класкул магалите ротуреби спинури електроникис. Magnetoelektronika, što je sa smije si nemoj što urobit sistema. Ano, Max Deni, magnete, isi gdje gada vabida, a sam pred nama zanušao. Ertic, pa tada, še zbog to tako je uricani časova, a da ga sad lokalizacija gada, koje si gdje še da gdje gdje si. Fakto je, eha, da sad zake tebe, kada nam se enzeme, im molekule, s ove sva časova mašinu, pa ga zahvatim sebe miru. Pa molekule čas smo izadbili, jer je da se stavno da miru si smo. Ахер хеде, дога се спасува тие што може да бидат момента, дога се за научна у, учено по квартира за кој. Сурија ганско е тоа стандард дека би се го мислеше. Ефа ерти за микроби, ги ескатиари, филмани шенте кој да се кенту со себе на саке, ломе чошкавија, е сади Филип Андерсони, а да ми е ни ломат, таа ме дрво кој се угаремос физики се ерти. Mama, da, šem, nevije. Tana ne bio se improvizati, jer vas sam u standardovi teorije, rome zita, Landaum, da, Gizlugma, da, Slavčeva škola, Čekna, jer se go samo
Lonsdale Council FSU, or the Border Shield Lonsdale Council FSU. The Landau's got that's what I'm saying. I said, so the leader in Dakshi, that was a leader in Yadesh. And next, I'm not Unishal Owane, said Kelorema, Romelis, Chenty Zarin, Armand, Unishal Owane, Romel, Romano, Shendish, and this over to Kariara, I should have said, I'm here. Magnitude in a particular
მიდისმ აი ყველაზე მნიშვნელო მე სპინიდა ის მუხლი და ვაშორო აი ეს არის დარგი წარმოგიდგინოთ რომ ჩვენ შეგვიძლია ანუ ახერხე ისე ვიმუშაოთ რომ ეს ერთი სპინი ერთ ხარეს მოძრაობს მეორე სკვევის სპინი მეორე ხარეს მოძრაობს თორემ აი როგორც ლურჯი და წითელი მაშინ წითელი სპინი გადის მარცვლაშიც მეორე წითელი სპინი გადის აფროში აი რა ჩანს ეს ისა აი ამ ადგილას ხოლო ლურჯი სპინი ირეკლება ამა სპინი დამოკიდების წილს ისწრებს ესე იგი უკვე ჩვენ შეგვიძლია განვასხვაოთ ერთმანეთსაგან სპინის მიხედვით პროცესები ხა ამას დიდი მნიშვნელობა არ ექნებოდა თუ ამასა სპინური ელექტრონიკა ყია და ერთ-ერთი ამ საუკუნეზე ლაპარაკობს რაღაც ამ საუკუნის 11-12 ნობელის პრემიიდან 4 თუ 5 იყო აი ამ დარგში ყველა ტექნოლოგიაში უკაცებული მინაკრ აი ტექნოლოგიური ნობელის პრემიებია ბევრი რაც ფარკანში ეცერულა ეს ყველა დარგში აი ნობელის პრემიიდან ისინი რომელიც ფარკანში მიიცემა უმეზად მიიცემა არა თეორიულ რაღაც აბსტრაქტულ მოჩენებს სწორედ არამედ უფრო ექსპერიმენტალურად გამოყენებულ რაღაც ძალიან საინტერესო შედეგებში ხოლო ეს სპინტრონიკს ქვიან დაქს და სპინტრონიკს არის უაზრო და უფრო ისტორიული ანალოგია ძალიან საინტერესოა ეს წერია მე მგონი აქ ხო 1976 წელს აი ეს დიფენს Advanced Research Projects Agency. ესე იგი ამერიკული ნევის, მეგონი ამერიკული ამერიკის შეერთებული შტატების თავდაცვის სამინისტროს ყველივით ლაბორატორიაში დაიწყეს ამაზე მუშაობა და რომ დაესაიდუმლოებიან ეს დარგი, უგონეს რაღაც აკრონიმი რა, სპინტრონიკს, სპინის ელექტრონიკა რა, მაგნიტური ელექტრონიკა და ასე. ესე იგი ეს თემატიკა დახურული ყოფილიყო რა და არის რაღაცა რა საკეთებს. და ეს რატომ არის თანამედროვე სამყაროში და ყოველ რაღაცას ძალიან ძნელი რა დიალოგი. იმით რომ რა ისუშვიდება ამ საკითხში. აი როგორ შეა მოყვანი 2008 წლის შემდეგ უკვე რეგიუმორფიზიკის არის ჟურნალი, რომელშიც ყველაზე დიდი მიმოხილვები იწერება მოცულ მიმართულებით. პირველი მიმოხილვა 8 წლის შემდეგ უკვე ღია პრესაში დიდი მიმოხილვა იწერება. ანუ ეს კვაზი და საიდუმლოებრივი თემატიკა თანამედროვე ელექტრონიკის და თანამედროვე ფიზიკის განვითარების შედეგად ფაქტობრივად არ საიდუმლოდება 2-3 წლის მეტი, ასე თქვა ის მეტი. თუ იმ მომენტში გამოაჩენ და პატენტ და პატენტი შეიძლება შეუხლებს, ეს ძალიან კარგი, მაგრამ დროში ისე რომ რაღაცა მე არ მოვაჩენ და ვიცდი ახლა როდის განხორციელდება, ეს რაღაც მე აღარ შეიძლება. ეს არის თქმების და ნული წელიწადის დრო. მეტი არ მასშტაბი, როდესაც შეიძლება რაღაცა თამაზობდო. იმიტომ კი რომ შენ დამალ, სხვა გააკეთებს. მე გეტყვი რომ აუცილებლად თქვი ეს მოყარულები არის შეკვაში. უკვე ეს ისე ერთდროულად ფონი რომ ყველა გოლზაკოს მაინც აღმოჩნდეს. ხოდა ეხლა მე როგორც დრო მითხრობდება და მე მგონი ერთ რამეს გეტყვით რომ აი ეგა კიდე ერთი მაგალითი ასეთი ამის პირველი დაფას ტრანზისტორი, პირველი ტრანზისტორი რომ ეს მოიგონეს იყო 91 წელს. რომ ორი მაგნიტი მაქვს მაგალითად და ესეთი მიმართულების ერთში დამაგნიტებული ზევი და ერთი დამაგნიტებული ქვევით. ხომ ასეა? ფერომაგნეტიკა და მაგრამ იმ მეძელი რო გადის ზევით ელექტრონი ვერ შედის ქვევით ელექტრონში. ამიტომ თუ დამაგნიტებული მაქვს ასე დაგეტილი ეს ასასვლელი და შეშო მოდი დამაგნიტება აშენია ანუ მაგნიტურად ხსნი და კეტა ჩამპიონის როლს თამაშობს. ამით ასეთვა გარკვეული მაგნიტური ზემოქმედები ძაფის გახსნა ჩაკეტვის დენის გახსნა ჩაკეტვის მექანიზმები იყო შემოთავაზებული. მაგრამ ეხლა გეტყვით თავს და ამით დავუმთავრებთ კონტექსტს. 2008 წელს აღმოაჩინეს ახალი ტიპის მასალები, რომელთაც ჰქვია ტოპოლოგიური იზოლატორები. ეს არის სრულიად უნიკალური ახალი ნივთიერება, ახალი მომარაგება ნივთიერების, რომელიც ხასიათდება შემდეგი თვისებით. შიგნით, აი აქ რუხი რაც აქვს, მოცულობაში, ეს არის იზოლატორი, მოცულობა დენს არ ატარებს. დენს ატარებენ მხოლოდ ზედაპირზე მყოფი მდგომარეობები. და თანაც ის თუ როგორი მიმართულებით მოძრაობს ელექტრონი, დამოკიდებული აგრეთვე მის სპინის მდგომარეობასთან. თუ ამ სამგანზომილებიანი ტოპოლოგიური იზოლატორი და ვაკეთებ ხელ ორგანზომილებიან ფირფიტას, როგორც აქ მოყვანილი, ამ თვისების გამო ამ ფირფიტის ერთი საათის ისის მიმართულებით მოძრაობენ ქვემითკენ სპინით და საათის ისის საწარმოს ზევითკენ სპინით მიმართული ელექტრონები. და გაბნევა რა გითხარ, გაბნევა იყო რომ ეს რომ მოდიოდა, გაიბნეოდა უკან. მაგრამ უკან მარტო ამას თუ შეუძლია მოძრაობა, ეს
პერიოდში ფაქტში არსებობდა და დაიწყეს ინტენსიური ფორმაციონ ორი ფერშობა დაშენდა და იმოძრავს ამ ტრამვაი. ეხლა წარმოვიდგინოთ რომ გვაქვს გამომთვლელი რომელიც სხვადასხვანაირად მუშაობს. ეს არის ეს გამომთვლელი ერთნაირად თუ უშევა ჩაფულა გამომთვლელი. მაშინ იმ ხარეს რომ მიდიოდა თუ საჭიროა რომ გამომთვლელ მოუწევს რა უკან იარეო ის წავა. მაგრამ თუ კი გამო აქეთკენ ვერ გადადის მძღოლი ის არ აქვს შანსი გადაგდეს რომ ერთად მიმართულება რომელიც შეება არის მიმართულება რომელიც არჩეულია. ამიტომ ამ შემთხვევაში თუ მე არიჩიე მიმართულება როგორ ხარ ეს დენი შეჭა თქვენებს ისე ხო მოგვაქვს მოგვაქვს უნდა ეს კალებში ზეგამდარიდან ეხა ზეგამდარო ვახში როგორ და მაგალითად შეგვიგავთ შეიძლება დაამაგრიტო სისტემა გაუშვა წრეზე დენი და იმის გამო ის ვერ გაიგრევა უკან როგორი მოუწესრიგებელი სამდრეჭი ზედაპირი ის იქნება შაფოთე უშასრულო ეს არის რაღაცა ნუაი ფანტასტიკური პერსპექტივა იმიტომ რომ იგივეს გაკეთებისათვის უცენ ჭირდებოდა ეგრეთ წოდებული ზეგამდარი მასალები რომელიც უნდა ძალიან გაეციებიათ შეენახა და ეხლა დაკვალიფიცირება ეს დამოკიდებული იყო პირობებზე და ამ ამფულებში ჩვეულებრივ და დამოკიდებულებაზე ფანტაქს არ აღმოს სადავდე და ეხლა არც იმაზეა დამოკიდებული სადავდე და ტემპერატურა ძირდება ძალიან დაბალ თუმცა აი ეს მასალები არ ხო 2-3 რაღაცაა შენა ერთი და საერთოდ წავა და როგორ წავა ეს საქმე ეს გეორგი აღმოაჩინეს ყველაფერი 2008 წელს აი ეს სულათი მიყვე მუში არის ჩავაკეთ რა ანუ შეიძლება რომ დაგაინახო რა ბატონო მე მგონი რომ სულათი შევაიც აი ქუჩები რო იყოს ახლა ზევის პილი ერთ ხარეს მოძრაობს ქვევის პილი მეორე ხარეს მოძრაობს ესენი არის ჩახმიან ავალები აქვს არაფერი არ ხდება და თუ ნაკადი მაგ ერთ ხარეს მიმავალი ის მუდამ იმ ხარეს იქნება შეშენილი და სხვა არავით არის საშუალება არ არის. თუმცა მომურნეების ადგილი არ აქვს. ანა საშუალება მოუწია. და ეს რეალურად ძალიან დიდ პერსპექტივას იძლევა იმიტომ რომ წინამე შემთხვევაში მე ვკარგავდი ამ უნარს. ასე ვთქვათ მე მუშავა და გამიჩნდებოდა ნიმუში და ეხლა და ამ რადი ნიმუშები შეიძლება ახლა მომავალში მივიღოთ. ძალიან დიდი მადლობა მე მგონი ეს ის დროს შევეტი მე. Thank you.
ისეთ ეს აღმოაჩინეს 2008 წელს. და ასე თქვა რა ის უშო მინისგან გაკეთებული ნიმუში მეანაკერ მინაკერ რომ გაკეთდა. ძალიან დაავადებული დაავადებული ფეთქული მე რა საკეთა. მაგრამ დიდი პრესტორა ზალეთია. მაგრამ არის დაზადების ტექნოლოგიური ცენტრი ცენტრი. ბიურგურია ეს სადაც ეს გააკეთეს. აი კიდე ზუსტად ნელია. Ისეთ დაავადებას ნელია. მაგრამ ის ბარალა დაყოჭილი ტექნოლოგია უნდა რომ ესენი უმეტეს თუ სამხედრო მნიშვნელობა აქვს. ამაზე საერთოდ ლაპარაკობ. სამხედრო გამონ ეკონომიურ ასპექტზე ლაპარაკობ. სამხედრო თავდაცვაზე ლაპარაკობ. ხო. ვიცი რა, ალბათ ეს ახლა სამხედროზე თუ მოვჭით ალბათ, ხო? ერთი შეკითხვა. მე მაქვს ესეთ შეკითხვა, აი ძალიან საინტერესო იყო ის გრაფიტის და ალმასის სურათი რო ქონა. გამახსენდა რომ აი მე რო სკოლაში სწავლობდი იყო იუნიტექნიკში იყო ესეთი სტატია. სას ლაპარაკი იყო იმაზე რომ ვისწავლით თუ არა როდის მე ხელოვნურად ალმასის დამზადებასო და იქ იყო ნათქვამი რომ დღეს უკვე ტექნოლოგიურ ალმასებს ვაკეთებთო ლაბორატორიაში მაგრამ აიო საიუველირო ალმასიო ჯერჯერობით თუ მიუწვდომელი მიზანი და ეხა იმის მერე გავიდა 30 წელი და არის რამე პროგრესი ამაში საიუველირო ალმასი ბრილიანტი დამზადებულა ლაბორატორიაში არა გრაფიტისგან ჯერ არა ალბათ ხო არა მე მგონი აქ მეორე მომენტია იცი შეიძლება მე მეშველა მაგრამ თვითონ ის საიუველირო ბიზნესი ეს მნიშვნელოვანია. უშუალოდ არ უნდა თქო, მაგათ ეს ასფალტზე დაგარგონდა რაღაცა. აჰა. ფასი რო არ დაეცეს. ხო. ფასი არა, გახევა, ფასი გახევა. აჰა. ეხა მილიარ ალმასები ხო რუსეთშია, სამხრეთ აფრიკაში რამდენიმე ადგილასაა. ანუ თეორიულად შესაძლებელია? ნუ ისე დროუნდა. მე რასაც ვერ ახერხებენ, ის რომ აი დიდი ხნის განმავლობაში გამოიყენება ობიექტია. აი ალმასები რომელიც გამოიყენება საჭრელიმებში, იმას ამზადებენ ლაბორატორიაში, ხო? ხო. ეს სიტუაცია ამზადებენ, მაგრამ ის ოპტიკა არ უჩდება, იმიტომ იმას გადაგროუნდა და მინარევები და რაღაცა. ხო, ხო. აი დრო არის დიგიტალია, შეიძლება იგივე პირობებში რომ ვთქვა 100,000 წადი გაატარო, კი, მაგრამ აი დროს ვერ აჩქარებ. ანუ კიდე აი დამატებით, ნუ ხა თუ კონიაქს უნდა თქვა კონცერტადი ხო? ხო, ხო, გააკეთებ გვინიდან კონიაქს, კი აკეთებ, შეიძლება იყიდება რა სამანი ტენკველები. ხო. საბაჟე გააკეთებ. იმიტომ იმ დროუნდა, დროის მომენტი არის. გასაგები. ხო არა, კიდე შეკითხები? აი სამხედროზე. ხო. მე ვერ ვიცავ. არა, არა, თქვი რა საცამო. ის გავლენა ამ სისტემაზე, რომ დაასუსტო. ჩემსაც. ირო გრადია. აჰა. ამიტომ თუ რაღაც სქემებს აკეთებ ამაზე, მისი მდგრადობა იქნება დამოკიდებული. აჰა. რაც არსებითია. ზეგამტარების სიმდგრადობა ის დაბალ ტემპერატურა უნდა. აქ შეიძლება თქვენ ნიმუშს გააკეთებ, ისეთ როგორც მინარევს აკეთებს. ხო? ჩვენ ამას კიდე ასკვე, ანუ ძამბერი დაასკვეთ და ანგრეკოლა ფილმა. ხო. სუსტად ეს ის მეც მე ამჯერადი, ამიტომ ვთქვათ აფეთქების შემდეგ ეს ფიქრობა იმუშავებს, ეს ან საინტერესო. ვერ მოახშოს ახლა. დიდი მადლობა გია, დიდი მადლობა კიდევ ერთხელ.